Ես մի ուղի գա, շումած, շումած, մով դա ուդո։ Հավիս կրիմաչուլի արա։ Վեշ ապիտի կրիմաչուլի սուղերը։ Եգետ կրիմաչուլի սակարտոլոշի։ Նիշնոլով ախ իմասրով։ Մասոլեպելս մոուսմենի։ Ախենա սուլիլո չաուդեվիս ռա։ Թեն Педагогов, да, чем сиқварулис халс, ვინც მე გამზარდა, უდიდეს პატივსაცემი. დღესაც ავწერე და დღესაც მაგათ გვერდითქეო და, იმიტომ რომ მე გავიზარდა. ტოლერო რომ დავიწყე ესე და ესე ლამაზა და ცხოვრებაში ძალიან საინტერესო. ბევრი წლები გო, ბევრი სამოთხეს ნახავ, ბევრი ქვეყნებს ნახავთ, ბევრი სიყვარულს და ბევრი სიკეთეს ნახავთ. და თქვენი მოდით რა ყველაფერი. ყველაფერზე შემგინებელი კაცი ქართულ ხელოვნებას არ აყავს. Кэр ისეთ საქმეს აკეთებ ვიღაცა რომ გულნაწყელი წავიდე შეიძლება ბილეთი რო ვერიშოროს შეიგნოს რომ ვერიშორო მაგრამ კონცერტებზე იქნება არსლაკი ან თელეფონი